თბილისის მერის სავაჭრო ცენტრ საბაში მომხდარი ხანძრის შედეგად დაზარალებულ მოვაჭრეებს შეხვდა დედაქალაქის მთავრობის გადაწყვეტილებით ყველა მათგანს თავრიგდება სალარო აპარატები და ჩაერიცხება 2000 ლარი. თბილისის მერია მათ იურიდიული და სარეკლამო მომსახურეობით დახმარებასაც პირდება. მთავარია ეხლა ჩვენ დაგეხმაროთ მუშაობის დაწყებაში. იმიტომ რომ მე მიაჩნია რომ ყველაზე სწორი და კარგი ეგ იქნება. პირველი ამისთვის აუცილებელია სალარო აპარატები და იმიტომ რომ სხვანაირად ვერ დაიწყებთ მუშაობას და ჩვენ შევისყიდეთ და უფასოდ გადმოვცემთ ყველა დაზარალებულს და გარდა ამისა საბრუნავი ესე ვთქვათ კაპიტალის სახით თითოეულ დაზარალებულს 184-ია ხო თუ რა ვცდები? 164 სუბიექტს გადაეცემა 2000 ლარი თითოეულს იმისათვის რომ რაღაც ეს პირველადი სამუშაოები ესე ვთქვათ გაცოცხლდეს და დავიწყოთ. მივიღეთ დახმარების სახით სალარო აპარატები, რომელიც აუცილებელია რომ ჩვენ მუშაობა გავაგრძელოთ და კოდექსი არ იქნას დარღვეული და ფულადი სახით ყველა დაზარალებულს გადმოგვირიცხავს პირად ანგარიშებზე 2000 ლარს. პირველადი, ნუ ელემენტარულია, მაგრამ აუცილებელია.